ეს კონფერენცია გახლავთ პირველი კონფერენცია, რომელიც გრიგოლფერადის სახელს ატარებს და ეძღვნება მის მოღვაწეობას. ქრისტიანობის თემები არის, თანამედროვეობის თემები. ძალიან კარგი ფორმატი არის მუშაობის, იმიტომ რომ უამრავი მეცნიერი მკვლევარი ჩამოვიდა დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს კონფერენცია ტარდება პრეზიდენტის პატრონაჟით. 7 ქვეყნიდან ყავს მკვლევარები წარმოდგენილი. ძალიან საინტერესო მოხსენებებია, 50 მოხსენება იქნება, რომელიც მიეძღვნება ამ თემატიკას. და ჩვენთვის ძალიან საამაყო არის, რომ ესეთი ადამიანები, ესეთი რანგის ადამიანები ყავდა საქართველოში, რომელიც გახდა სიმბოლო ევროპეიზმის, სიმბოლო ჰუმანიზმის. და ის მოღვაწეობა, რასაც ეწეოდა წმინდა გრიგოლ ფერაძე, აღნიშნული არის არამხოლოდ ქართული სამართლებრივი ეკლესიის მიერ, არამედ პოლონეთის სამართლებრივი ეკლესიის მიერაც. და ეს არის ერთგვარი სიმბოლო იმისა, როგორ შეიძლება ადამიანი იყო კარგი მეცნიერი, კარგი მკვლევარი, პატრიოტი უპირველესად, იმიტომ რომ წმინდა გრიგოლ ფერაძე გახდა ის ადამიანი, ვინც იარაღით ხელში შეებრძოლა რუსეთის ოკუპაციას, ებრძოდა მ-11 არმიას და შემდგომ ამისა იძულებული გახდა საპატრიარქოსთან არსებული კომისია სხვადასხვაგვარად, რომ წარეგზავნა იგი სასწავლებლად გერმანიაში, სადაც ბერ უნივერსიტეტში მოღვაწეობდა, იყო ბონის უნივერსიტეტის სადოქტორო დისერტაცია იქ დაისვა, შემდეგ გახდა ვარშავის უნივერსიტეტის პროფესორი და იყო მკვლევარი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებისა, რომელიც ეხება კულტუროლოგიას, რომელიც ეხება ქართველოლოგიას ზოგადად. და გარდა ამისა იყო ადამიანი, რომელსაც თავის სიცოცხლე შეჭირა ჰუმანიストურ იდეალებს და იყო მართლაც სამაგალითო ევროპელი და სამაგალითო ქართველი. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ურთიერთობის გაღმავება ევროპასთან, პირველში კი ვარშავის უნივერსიტეტთან და დაარსება მუდმივი მოქმედი ფორუმისა, სემინარისა, რომელიც მიეძღვნებოდა ქართველოგიურ კვლევებს და დაუკავშირდებოდა იმ დიდი პიროვნების სახელს, იმ წმინდანის სახელს, რომელიც იყო ნამდვილი ევროპელი, წარმოშობით ქართველი, მაგრამ თავისი ცხოვრების წესით ევროპელი და მისი დამსახურებით სწორედ ევროპამ ბევრი რამ შეიტყო საქართველოს სიძველთა შესახებ. ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, ეს ფორუმი იქნება გახდება მუდმივ მოქმედი, წარმატებული და ხალხს შეუწყობს საქართველოს და ქართველოგიის გაცნობას და ცნობიერებას დასავლეთში. We have this opportunity to celebrate 120th anniversary of the day of the birth of Father Grigol Peradze. He is not only important for Georgian nation but also for the history of Poland. He was a professor of Warsaw University. He was very well-known theologian working in a Polish environment, scientific environment. He also supported Georgian diaspora, which served in Polish army, I mean the officers, contract officers, which served in Polish army before the Second World War. During the war, he showed his strong principles, strong axiology, not cooperating with Nazis, with German occupation, and so he was sentenced and sent to the Auschwitz, to German death camp, where he died. He devoted his life, and so he is very admired in Poland, in Polish nation. Remember this person, remember his activity, and I'm very happy that the university, both in Tbilisi and in Poland, we work with heritage of Grigol Peradze, with his papers, with his books, articles, and continuing his scientific activity in frames of our both Georgian and Polish cooperation. დღეს იყო გრიგოლ ფერაძეზე კონფერენცია. ბებიაჩემი თამილ გამბიშვილი მუშაობდა ამ თემაზე ძალიან ბევრს და ამ ფარგლებში გადმოსცეს მას პრიზი. და ძალიან მნიშვნელოვანი ეს მისთვის, ჩემთვის დიდი პატივი ამ მის სახელზე ამ პრიზის აღება.